ძვირფასო მეგობრებო, გაინტერესებთ ეს რიტუალი და გასწავლით. ეს რიტუალია, რომ ადამიანისგან თუ რამეს ელოდები და გინდა რომ გაგიკეთოს. მაგალითად არის მეუღლეს უყვარ ხარ, გიждდება შენზე, მაგრამ უჭერს ფულს, არც ფულს გაძლევს, არც შეიძლება პატივს არ გცემდეს და რაც გინდოდეს იმას არ გიკეთებდეს. მაშინ ეს რიტუალი შენია, ჩემო კარგო, და მომისმინე კარგად. ერთ თასში, ასე, პატარა ჯამში ჩააწებე სანთელი. მერე რას აკეთებ? ამ სანთელს მოუკიდე. მოუკიდე ხო სანთელს? აი ასე. რას აკეთებ მერე, ჩემო კარგო? ამ ჯამში ერთი კოვზი შაქარი ჩაღარე. ერთი კოვზი მარილი ჩაღარე, ჩემო კარგო. და რას აგდებ შიგნით? მაგას რო ეკუთვნის ის თმა. პატარა თმაც რო ნახო, ეგეც საკმარისია. ჩაღარე ხო თმაც? ახლა რას აკეთებ? ფურცელზე დაწერე იმის სახელი. შენი მეუღლეა თუ პარტნიორია. ამაში ჩაასხი ერთი ჭიქა წყალი. წყალი ხო ჩავასხით? ახლა ფურცელზე დაწერილი, ჩემო კარგო, მისი სახელი მაქვს დაწერილი, მაგალითად აგერ. ამას ამ სანთლის ალზე წვავ. დაწვი. და ამ წყალში ჩააგდე. ჩავაგდეთ. ახლა რას აკეთებ, ჩემო კარგო? ამ წყლით ხელები უნდა დაიბანო ამ სიტყვებით. შენ თქვი მისი სახელი, ჩემს ხელებში ხარ, რასაც გეტყვი გააკეთებ. რასაც გეტყვი იმას მომიტან. შენ ჩემი ხარ და მხოლოდ მე მემსახურები, ასეც იყოს. ესე იგი, ამ სიტყვებით იბანთ ამ წყლით ხელებს, ჩემო კარგო, და ნახეთ, როგორ დაიწყებს პატივისცემას შენზე, ჩემო კარგო. ოღონ ბოროტულად არ გამოიყენო და აუცილებლად ასეც იყოს დაწერილი კომენტარში, თუ გინდა რომ ეს რიტუალი შენზე გაჯრას. ახლა თუ რამე გჭირდებათ, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ 557 64 31 81. ნახვამდის.